Xnis დაწესებულების პატიმრების წამების და არასათანადო მოპყრობის შესახებ საუბრობენ სახალხო დამცველმა დაწესებულებაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით მთავარ პროკურორს უკვე მიმართა. Ომბუდსმენი ითხოვს დაიწყოს გამოძიება ნომერ 15 დაწესებულების ეგრეთ წოდებულ ახალ ნაწილში 690 პატიმრის უფლებების მასობრივი დარღვევის გამო. Სახალხო დამცველის წარმომადგენლებისთვის მიცემული ახსნა განმარტების შემდეგ პატიმრების ნაწილი სხვა დაწესებულებაში გადაიყვანეს. Ომბუდსმენის ინფორმაციით მსჯავრდებულები უფლებების დარღვევაში რამდენიმე თანამშრომელს ლევან ლეჟავას და გელა იოსავას ადანაშაულებენ. Მჯარდებულები საუბრობენ მათ სემენ ხემუშტებით, წიხლებით, საგნებით, ასევე ზოგიერთი მათგანი ახსენებს ელექტროშოკის მოწყობილობასაც, რასაც ხმარობენ თანამშრომლები. საგამოძიებო ორგანოებს მოუწევთ სერიოზული ნაბიჯები გადადგან იმისთვის, რომ ქსანში ეს კატასტროფული ვითარება, რომელიც შექმნილია მოპყრობის კუთხით, პატიმრების გადმოცემით მოგვარდეს.